ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia და ძალიან მაგარი მოქოქეს USA to Georgia-მ საბერძნეთიდან დაიწყეს ტვირთების ჩამოტანა. გამარჯობათ მეგობრებო, არხი გამწერებო, კარგ ხართ. გამარჯობათ. ვახ. თბილისში ვართ მე და ბატონი დავითი. ანუ მშვენიერი ხედი გვაქვს უკან. ძალიან მაგარი ქალაქი გვაქვს და ეს ვიდეო ეხლა ვისთვისაც იწერება, თბილისელებისთვის იწერება, ანუ თბილისში ვინც ცხოვრობს, იმიტომ რომ ეხლა რაც უნდა ჯერ ოღონდ. ხო, ჯერჯერობით. ჯერჯერობით. ეხლა რაც უნდა ვთქვა, თბილისში მაცხოვრებლებს ეხება. თუმცა ვინც თბილისში არ ცხოვრობთ, შეგიძლიათ მოისმენთ, იმიტომ რომ მალე სხვადასხვა ქალაქებში ეს ამბავი გაჩნდება. კი. ეხლა თვითონ რატო ქვია უსაფრთხოება ბავშვების, ხო? თვითონ ამ ვიდეოს. რა იქნება? ბატონი დავითი დადიოდა სკოლაში, მარტო არ დადიოდა, მე დამყავდა. მიმყავდა, ან დედამისს გამოყავდა, ან მე გამომყავდა, ვიყავით ერთ ამბავში, მაგრამ მეოთხე კლასამდე. ეხლა 10 წლისა რო გახდი, დაიწყე მარტო სიარული. არა, 10-ის რო გავხდი კი. ჩარშან. ხო. მოკლედ ჩარშან როგორია ბავში თქვა რომ ეხლა მარტო უნდა წავიდე რა სკოლაში რა. და სკოლა ახლო არ არის, ტრანსპორტში უნდა ჩაჯდეს და წავიდეს. ო და სანამ ამას მივეჩვეოდი რომ ეს მარტო დადიოდა, მაგრამ ნერვიულობდი, სულ რეკავდი ყოველ ხუთ წუთში ერთხელ სადა ხარ, აი მიხვედი სკოლაში. ნუ ვინც მშობელი ხართ, გამიგებთ. ვინც მშობელი არა ხართ, ჩემი თხოვნა იქნება, რომ აჩვენოთ იმას, ვისაც შვილი ყავს რა. მოკლედ, ბავშვი როგორ დავიცვათ რა, მაგაზე ვილაპარაკოთ. ბავშვის დაცვა შეიძლება, რავი, მილიონნაირად იქ თოფით დაყვება, რაღაცა დაგირეკა, მივარდი რამე, მაგრამ ეგეთი სადაზღვევო კომპანია ლუმექსი. ოღონდ ბავშვების სადაზღვევო. ხო, არასრულწლოვანი, ანუ უფროსებს არ აზღვევენ ეგენი და ეხლა გეტყვით რაში მდგომარეობს. ეხლა კიდე რა უნდა ვთქვა. ეს სიტუაცია არა რომ ამ ლუმექსმა ჩვენ დაგვიკავშირა და ფული მოგვცა და წადი თქვენ ილაპარაკეთ, არა. ჩვენ თვითონაც მივიღეთ მაგ რაღაცეებში მონაწილეობა, ეხლაც ვიღებთ და მერეც მივიღებთ ეს რა მომსახურებაც აქვს, უფრო განვითარდება მერე უფრო და სხვადასხვა სერვისები დაემატება და მე და ბატონი დავითი და ჩვენი არხი მაგაში არის ჩაბმული. ანუ თუ რამე მოხდა ისეთი, რაც თქვენი სურვილის წინააღმდეგ იქნება, ჩვენი პასუხისმგებლობაც არის, ანუ მე ტყუილა არაფერს არ ვიტყვი რა. ინტერნეტის გარეშეც მალე იქნება. ხო. გვითხრეს. მოკლედ ეხლა გეტყვით როგორი სიტუაციაა. ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი. ლინკზე შეხვალთ, დარეგისტრირდებით, ადვილია ძალიან, ქართულად არის. ხო. დარეგისტრირდებით და თქვენ გექნებათ ღილაკი, ანუ თქვენ ბავშვს და თქვენ, ანუ მე მაქვს აი ესეთი რაღაცა, ბატონო დავით, მობილური ამოიღე და ვაჩვენოთ რა მოხდება. ანუ ეს არის ჩემი ტელეფონი. აი დავითი, აქ მიწერია, რომ მოიტანე დავითი, ვიზეც მაქვს ეს გააქტიურებული და ბატონ დავითს აქვს აი ესეთი, ანუ თქვენ შვილს ექნება აი ესეთი ღილაკი. ანუ ამ ღილაკს თუ დააწვა, მოხდება განგაში. ეხლა ამ შემთხვევაში რა ხდება? განგაშის შემთხვევაში ბავშვს თუ რამე გაუჭირდა, მნიშვნელობა არ აქვს. ბულინგია, თავდასხმა, სადარბაზოდან გამოვიდა, წინ შეიძლება დიდი ძაღლია და ვერ გამოდის. ბევრჯერ მომსვლია, მაგრამ არ გამოვედი. ხო, ან კიდე წინ რაღაცა უცხო ტომელების ხროვა დგა, რაღაცა ყაყანებენ და შეეშინდა. ათასი რამე შეიძლება მოხდეს, მოკლედ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ ბავშვმა გადაწყვიტა, რომ დახმარება უნდა შველა, აი ამ ღილაკს აწובה. ეხლა ზოგი იტყვის, რომ ეგრე შეიძლება პოლიციაშიც დარეკო. პოლიციაში რომ დარეკო და უთხრა რომ იქ ძაღლი წეს და მე ვერ გავდივარ, არ მოვლენ. თუ კრიმინალი არა ხდები. ამ ღილაკს რო დააწვევით, მაგ შემთხვევაში ხდება ესეთი რაღაცა. ხო. ირეკება კომპანიაში და ირეკება მშობელთან ერთდროულად. ორივეს განგაშის სიგნალი შემოგდით. მაგ შემთხვევაში ოპერატორი ყურმილს იღებს და პირდაპირ მშობელს ურეკავს და ეუბნება, თქვენმა ბავშვმა ღილაკი გააქტიურა. ანუ საშიშროება აქვს რაღაცა და უჭირს. ხო. მშობელი თუ ეტყვის რომ გადით და მიხედეთ. ხო შეიძლება გუნა ბავშვია და პროსტო დააწვა, ხო შეიძლება? ხო შეიძლება მშობელი იყოს. სამსახურში, ქალაქგარეთ და ასე შემდეგ. უცებ ვერ მივიდეს. ამ შემთხვევაში თუ ეტყვი რომ გავიდეს ხო ეკიპაჟი? ორი ადამიანი, ერთი დაცვის პოლიციიდან და მეორე ექიმი, მანქანით, თავიანთი მანქანით, სპეციალური მანქანა არის სირენებითა და იმითი, რა ქვია, შუქიანი, როგორც სასწრაფოს მანქანა, ეგეთი ოღონდ პატარა. თავის მძღოლით პირდაპირ იმ ადგილზე მივარდებიან. და ამ ბავშვს იმას იზავენ, რა ქვია, თუ რამე დაეხმარებიან. ხო, დაეხმარებიან ყველანაირად. ეს მომსახურეობა რო გააქტიუროთ ეს ღილაკი, ეხლა მე რაც მაგ გააქტიურებული. ღირს თვეში 20 ლარი, ანუ ორი კოლოფი სიგარეტის ფასი. ან ერთი კაი ჯანიანი შაურმის ფასი. ამითი თქვენ შეგიძლიათ ბავშვის უსაფრთხოება დაეცვით. ისქნათ, რა ქვია. შაურმის ჭამა ჯობია ბავშვი დაიცვით. გეთანხმები. ხო და ეხლა როგორი სიტუაციაა? პირველი გამოძახება არის უფასო. ანუ თქვენ ეხლა რო ამ ვიდეოს შემდეგ თუ გააქტიურებთ, იქნება უფასო. თუ რამე კითხვები გაგიჩნდათ, შეგიძლიათ პირდაპირ დაუკავშირდეთ ცხელ ხაზს, თვითონ რო დარეგისტრირდებით ცხელი ხაზიც არის და იქ უფრო კომპეტენტურად აგიხსნიან რა და როგორ. თუ რამე შეკითხვა გაგიჩნდათ. დაუკავშირდებით. ხო. ცხელი ხაზი აქვთ. ხო, ცხელი ხაზი რო პირდაპირ დაუკავშირდებით და იმას აგიხსნიან და ოღონდ ამას ეს არა ეს. რა? შენ არ მოგწერი. არა, მე შემიძლია მომწერო და შემეკითხოთ მაგალითად რაღაცა თუ გაგიჩნდათ ასე რომ ეხლა ამომწურავად მინდა რომ ვილაპარაკო რამეები არ დარჩეს რა. მივიდნენ ბავშვს რაღაცა უჭირს, მიხედეს, მერე მშობელს უკავშირდებიან ან ბებიას ან ვინც არის მითითებული და ეუბნებიან ეხლა ამ ბავშვს რა უყოთ. დავტოვოთ აქ, გავუშვათ, შეუძლიათ სახლში მოიყვანონ და ასე შემდეგ. ეგ სიტუაციებიდან გამომდინარე, შეიძლება ბავშვი ისეთ სიტუაციაში ისეთი დასტრესილი იყოს, რომ იქ ხო არ დატოვებენ. ანუ მაგას ყველა ვარიანტში მიხედავ. თუ რაღაცა მძიმე კრიმინალი ხდება, თვითონვე დარეკავენ პოლიციაშიც და ექიმი კია იქ მისული. უმცროს ექიმს ეძახიან, აი სასწრაფოებში რომ დადიან ბავშვის ექიმები. რომელსაც ფსიქოლოგიურად შეიძლება ბავშვს სტრესი ქონდეს მოუხსნას, დაელაპარაკოს ასე შემდეგ, თავისი ყველაფრით მოვა. რავი, მე მგონია რომ თვეში 20 ლარი. 20 ლარი ძალიან მაგარია. თან იაფიც არა. და შემდეგ კიდე ეგ შეიძლება გქონდეთ და მთელი 10 წლის განმავლობაში არ გამოიყენოს ბავშვმა რა ის ღილაკი. მაგრამ ბავშვი დაცულად იქნება. არა, ხო, ღმერთმა დაიფაროს, რომ რაღაცა ეგ ღილაკის დაწერა დაჭირდეს, მაგრამ თუ დაჭირდა, ხო დაჭირდა. პირველი მაინც უფასოა. მეორე უკვე თუ მეორეც გამოიძახეთ. 55 ლარი ეღირება და ის ფულიც იმიტომ არის, რომ ტყუილა ბავშვმა არ აწვალოს რა. ბავშვი დააწვა, მშობელს უკავშირდებიან, ეუბნებიან, წავიდეთ კი ბატონო. ანუ 20 ლარს იხდით, 55 ლარის მომსახურეობა ეგრევე უფასოთა გაქვთ. შეგიძლიათ როცა გინდა მაშინ გამოიყენოთ. ნუ ბავშვმა რა ყველა ვარიანტში. სამაგიეროდ, აი რავი, ეხლა აქა ვზივართ იმაში, რა ქვია, ფარნავაზის სკვერში და იმდენი უცხოელია, რომ ღმერთს მაინც ადრე უბნები იყო, ეხლა რა ვიცი, აბა, აღარც უბანი დარჩა, აღარც არაფერი. იმოდენა უცხო ტომელები დადიან და რაღაცეები და აი უცხო ხალხი, რომ რაღაცაც რომ მოხდეს ღმერთმა დაიფაროს, მიდი და ზდიე. ხო და ამათ შეუძლიათ რომ პირდაპირ მოვიდნენ და ის სიტუაცია განმუხტონ, თუ რამე უჭირს ბავშვს რა. ბატონ დავით, შენ გქონია ეს სიტუაცია რომ გაგჭირვებია და დახმარება? ჯერ არა. არა, ხო? შეიძლება საერთოდ არ დაჭირდეს, მაგრამ გული წყნარად გექნებათ რა. ღმერთმა დაიფაროს, დაჭირდა ბავშვს. თუ მქონია მომიგვარებია, მაგრამ აი ძალიან სერიოზული არა. არა, მოგიგვარებენ, შეიძლება შენ ხელებს ეჩხუბიან რაღაცა? ხო, არა. აი, ჩხუბი საერთოდ არ არის კაი აზრი რა. ვიცი. ხო და არა, ნუ ეხლა არ ვიცი რა მნიშვნელობა აქვს. თან ამას არ აქვს მნიშვნელობა, დღე იქნება, ღამე იქნება თუ 24 საათიანია, როგორც კი ამ ღილაკს ბავშვი დააწובה, ზოგი აი მოსამზადებლად დადის და 6 საათზე ღამდება უკვე ზამთარია რა, ღამე გამოდის ბავშვი და ბავშვს ვეძახი მე არასრულწლოვანამდე რა, 16 წლამდეა. 14, 13, ჰა? 17 უკვე სრულწლოვანია. 17, 18-ია სრულწლოვანი. გავიდა სახლიდან ბავშვი, ეს ნაღდი, ოღონდ მობილური ის უნდა ქონდეს ინტერნეტი ჩართული. მე რაღაც დროის განმავლობაში უკვე ინტერნეტიც აღარ იქნება საჭირო, მაგრამ რახან ეხლა გაეშვა. ეხლა ინტერნეტი უნდა ქონდეს ჩართული, რომ ღილაკს რო დააწვეს, რომ ის მაგრამ თქვენს რო ინტერნეტოთაც შეიძლება, არა, შეიძლება კი არა, აუცილებლად რაღაც დროის განმავლობაში ინტერნეტი აღარ დაჭირდება, ჩვეულებრივ ხაზით იქნება. ასე რომ ბატონო დავით, ეხლა მე რა მინდა ვთქვა, ხო ვილაპარაკე ერთია, ისიც ვთქვი, რომ ჩვენც ჩართულები ვართ ამაში და ძალიან მაგრად დაინტერესებულები ვართ ეხლა. იარაღის განხილვა ვარ და მე თვითონ სამხედრო ვარ. და ხო ვიცი არა, რომ უსაფრთხოება არის ყველაზე მაგარი. და ძალიან ძნელია ბავშვს როცა სახლიდან გარეთ გადის, ეზოში, რავი, სადაც გინდა რა, როცა ყურადღებას ვერ აქცევ, მით უმეტეს როცა 10, 11, 12 წლისაა რა. მით უმეტეს პატარა გოგოები, რა ვიცი. კიდე გავამახვილებ ყურადღებას 1000 რჯულის ხალხი დადის უკვე ქალაქში. ცოტა ხანში ქუთაისშიც იქნება, ბათუმშიც, რუსთავშიც და ასე შემდეგ. ბათუმში უკვე არის. არა, ბათუმში ჯერ არა. ჯერ არა. თბილისში. როგორ გაეშვება ესა? კიდე გეტყვით რა. ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ ვისაც ბავშვები ყავთ, იმას უთხარით რა, რომ აი ესეთი რამე ეს ვიდეო აჩვენეთ. და აქედან გამომდინარე ბავშვი იქნება დაცული 20 ლარად. რა ვიცი, ღმერთმა არ დაგაჭიროთ, მაგრამ იცოდეთ, რომ მარტო არა ხართ რა, ამ კომპანიის სლოგანიც ეგაა, რომ ნუ გეშინია მარტო არა ხარ, ანუ თუ რამე მოხდა, შეიძლება მაღლა რამე მოხდა, ღმერთმა დაიფაროს და ქალია მარტო ხელა დედა და რა ქნას, რომ მივიდეს და იქ ჩხუბი იყოს, ეს ხო ვერ განმუხტავს და იქ მივა რა. ანუ რომ პოლიცია და ასე შემდეგ. არ ჭირდეს არაფერი და იქ იყოს ჩხუბი, მაინც შეგიძლია დარეკო და იქ მივლი. არ აქვს მაგას მნიშვნელობა. არავინ არ დაგმობთ, როცა გინდათ ღილაკს მაშინ თუ გინდა გართობის მიზნითაც დააწექით, მაგრამ პირველად ერთხელ გართობებს კი გაერთობით მოვლენ, მაგრამ მეორე თუ დააწექით, უკვე მერე ფულის გადახდა მოგიწევთ. ბატონო დავით, ეხლა ნახე, ხო ვილაპარაკეთ ეგა და მოყოლის ხო ჯობია ის რა ქვია, ნანახი. მოდი გავააქტიუროთ, ჩვენ აქ გვაქვს ერთი დაწოლა, აი იმისი რა ქვია, უფასო, მე თვითონაც გამოწერილი მაქვს და ხო, კიდე რა შეგიძლიათ? რამის გამომრჩა. აი უყურეთ, აი აქ რო ჩართავთ აპლიკაციას, არის ლოკაციის მოთხოვნა. როცა ამ ღილაკს აწვევით, ბავშვს მისდის მესიჯი. სადა ხარ? ჩამიგდე შენი ადგილი. ბავშვი ღილაკს დააწובה და პირდაპირ გაჩვენებს სად არის. ანუ ამას ისეთი ის არა აქვს, რა ქვია, სპეციალურად არა აქვს, რომ ბავშვს უყუროს სად არის იმ მომენტში. ხო. იმიტომ ბავშვიც ხო იცით რო გუნება, არა, ეხლა იქნებ რაღაცა გადაუხვია ეხლა და ჯიხურის უკან შევიდა და რატო უნდა მიყურო. მაგრამ მამა სადა ხარ და შვილო სადა ხარ და აი აქა ვარ და რამე არ უნდა, უბრალოდ აწვევით იმას მესიჯი მიდის, თითს მიარტყამს და მეგობრებშიც რო იყოს ეხლა არ გაბანძდება რა, აქ ბებია მირეკავს, მამა მირეკავს და რაღაც. ვაჟკაცი კაცი ხო ხარ? ხო გაგიტყდება ვიღაცა რო აი სადა ხარ შვილო, ხო მეც გირეკავ ხომე არა რო აგვიანებ. ამიტომ ეგეთი რამე არ არის, აი ამას უბრალოდ თითს მიარტყავთ და მერე რუკაზე ამოგიგდებ სად არის აი ეგ რუკას იმაშვრება რა. აი ეხლა მე და ბატონმა დავითმა გამოვიძახეთ. გამოძახებას ვაპირებთ, აი ესეთი ღილაკი აქვს, ეხლა ბატონი დავითი ამ ღილაკს თითს დაადებს და დაბლა ჩამოასრიალებს და წავიდა უკვე. გამოძახება. მომივიდა შეტყობინება, თქვენი შვილი ითხოვს შველასო. დავით კვანჯი ითხოვს დახმარებას, ცოდ გახსენთ დაადასტუროთ აპის მოთხოვნაო. შევედი, რუქაზე მაჩვენებს ბავშვი სად არის და დაუდასტურე, რომ მე გავეცანი, ეხლა ველოდები დამირეკავს ოპერატორი. აი დამირეკა ოპერატორმა, მეუბნება რომ თქვენი შვილიო განსაცდელშიაო, ნუ დახმარებას ითხოვსო, განგას შემოვიდაო და თუ დაადასტურებთ რომ გავიდეს ეკიპაჟიო. ნუ დავეთანხმე, მე ვუთხარი გავიდეს მეთქი ეკიპაჟი. მერე ავიღე და დრო დავინიშნე, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებდა რამდენ ხანში მოვიდოდნენ. და ორჯერ დავინიშნე. ანუ დაახლოებით რამდენ ხანში მოვიდა? 6 წუთი დაჭირდა. 6 წუთი. 6-7 წუთი ეგრე დაჭირდა მანქანაზე. ხო, ანუ ხმაც გავიგეთ რა იქიდან რომ მოვიდა. ანუ რა მინდოდა მე თქვენ ეხლა რა? თქვენი კომპეტენცია რა არის? აი თქვენ ექიმი. ხო, ხო, მე ხო ერთადერთი რომ მოვა დაცვა და რომ შევიკითხება თუ რამე სჭირს ბავშვს ან დასამუშავებელი ან დასამშვიდებელი ან რაღაცა, აი ამ შემთხვევაში უნდა მივიდე, დავამშვიდო, დავამუშავო, რაც არ, ანუ თუ ჭრილობა თუ დაცემულია ბავშვი, ან თუ აღგზნებულია, ამ შემთხვევაში დავამშვიდო, ფსიქოლოგიური, ესე ვთქვათ, გვერდში დგომა, მხარდაჭერა გავუწიო. აჰა. თქვენ დაცვა. ჩემი მოვალეობა არის ბავში მოვძებნო, ვნახო, ზუსტად იმ წერტილზე მივიდე, თუ ბავში არ დახვდა იმ ადგილას, ნუ იმ მიდამოებს ვათვარიელებთ, თუ ვერ ვნახეთ ბავში, მაგ შემთხვევაში უკვე ოპერატორს ვუკავშირდებით და 112-ს გადაიცემა ზარი. მერე უკვე 112 გუნდის ადგილზე. ანუ თქვენ იმაში რა ქვია, კომპეტენციაში შედის მიხვიდეთ, ნახოთ, მივიდეთ, ვნახოთ, თუ ადგილზე დაგვხვდა ბავში, რა თქმა უნდა და სიტყვაზე ვიძახი, მოხდა ისეთი სიტუაცია, რომ ვინმე ავიწროვებს ბავშვს თუნდაც, ხო ხდები, მერე უკვე ჩვენ მივდივართ და ანუ ვერევით ამ საქმეში რა. აჰა, ნუ და მერე უკვე პარალელურად კი, ნუ თუ საჭირო გახდა პარალელურად მერე უკვე ვიძახებთ 112-ს. ხო, უკვე სიტუაციიდან გამომდინარე, ხო? შეიძლება ხანძარი იყოს ან რაღაცა ცოფიანი ძაღლი იყოს ან რაღაცა, ხო ეგეთი? ყველანაირ ხო ბავშვს სჭირდება დაცვა რამისგან, ანუ თვითონ ბავშვი არის ისეთ სიტუაციაში, რომ თვითონ ვერ უმკლავდება იმ სიტუაციაში, ამ შემთხვევაში გამოვდივართ ჩვენ და ვეხმარებით ყველანაირად, რაც ჩვენს კომპეტენციაში შედის. თუ დასაჭიროა იქ შემდგომ უკვე რეაგირება უფრო ზელოდ, ამ შემთხვევაში უკვე 112-ის ჩარევა. ძალიან მალე მოხვედით. თქვენ მანქანასა რომ მივიდეთ ვნახოთ. კი, ეს არ არის სხვა. აი მანქანასაც გაჩვენებთ რა, ბოდიში წმინდა რომ გამოგიძახეთ, მაგრამ არა. არა. დავიცი ისეთი მეშინი ხო რომ დავაწყებ. აო, მართლა მოგწონს ჩვენი გამოძახება? რა, რომ იმიტომ რომ კი, მე მგონი ნუ კაი შედეგი არის. აი ნუ ჩვეულებრივ საფრახო რა გამოძახება, ესე ეხლა აი აღშება საკმაოდ. ისე რომ მეშინია რა. ხო, ერთადერთი ეხლა ის არის, რომ ჩვენ დავიწყებთ ეს ამის ზემო მანქანა. პატარა კომპაქტური. ხო, პატარა კომპაქტური, უცებ მიღვა, მოვა, მძღოლიც აქვს, ხო? კი. ანუ ფაქტიურად სამი ადამიანი. კი, სამი ადამიანი. სამი ადამიანი პირდაპირ მივდივართ და როგორც ხო, მართლა არის სიტუაცია. იცოდი რა? აჰა, მშვენიერი. ანუ თქვენმა მანქანამ ანუ რამოდენიმე საქმე. ხო, ანუ ჩვენ მთელ თბილისზე დავდივართ. ნუ სიტუაცია ესეთია რა, თუ მივედით ბავშვთან და მაგალითად მოხდა ისეთი შემთხვევა, რომ ბავშვს აღენიშნება მოტეხილობა, ან მსგავს ისეთი რაღაცა რა, მაგ შემთხვევაში უკვე მაინც 112-ს ვიძახებთ ჩვენ სასწრაფოს, რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ ჩვენ უფლება არა გვაქვს, რომ ბავში ესე ავიყვანოთ ან გადავიყვანოთ, შეიძლება რაღაცა ქონდეს მოტეხილი გამიგე? მაგის პასუხისმგებლობას ვერ ხო, ტრავმის ხო, ტრავმის ამბავი. ხო, ანუ ჩვენ არა გვაქვს მაგის გადაყვანის მაგრამ რაღაცა ინსტრუმენტი კი, ანუ პირველადი დახმარებას ჩვეულებრივად გავუწევთ ბავშვს. რომ გადაყვანოთ, გადავიყვანოთ. მშვენიერ. თუ შესაძლებელია რომ ჩვენ გადავიყვანოთ, არანაირი ისიც არ იქნება პრობლემა. ბატონო, შენ ესეც. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო დიდი ბოდიში რომ შეგაჭრით. არა, რა. სასიამოვნო იყო გაცნობა და იმედია რომ აღარ დაკირიქავთ რა, რომ ეგეთი რამე არ შეგვიძლია. ეს იყო უბრალოდ ხალხისთვის მეჩვენებინა, რომ თვითონ ეს სამსახური როგორ მუშაობს. კი ბატონო, ძალიან კაი ჩვენთვისაც. მადლობა დიდი, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იყავით. მოდი ჩამოგართვა. კარგად იყავით. კარგად იყავით. იყავით. აა, ჯანმრთელი გიწა გაქვთ, ხო? კი. აა, თუ რამ? ხო, ჩვენი ზოგადად პირველად ანუ სასწრაფო დახმარებაა და ჩვენ პირველადი სასწრაფო დახმარება. კარგი, ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. მოკლედ მეგობრებო, მოდი ცოტა ამით. კიდე მინდოდა ფარნავაზი გამეცნო თქვენთვის რა, თუ არ იცით ეს ის კაცია, ვინც ჩვენ ამბანი შეგვქნა პირველი. მოკლედ, ყოველთვის ვიძახდი რა, ხალხი კი შევაწუხეთ, მაგრამ მინდოდა მეჩვენებინა რა, რომ დარწმუნებულიყავით, მე ძალიან გამიკვირდა, მან 6 წუთში მოვიდნენ რა. 6-6.5 წუთი მოვიდნენ, უცებ მოვარდნენ რა და ძალიან სასიამოვნოა. თვითონ იმ ხალხსაც მოусმენთ როგორ რეაგირებენ და ეს ყველაფერი ღირს თვეში 20 ლარი.. შენ უსაფრთხოება, შვილო, 20 ლარი კი არა, მილიონი მიღის რა. თავს გავწირავ, ღვიძლს ამოვიღებ და ჩაგიდგავ. და მე მოკვდები. ყველა მშობელი ეგრე მოიქცევა, რა ვიცი. მოკლედ მეგობრებო, იცოდეთ დღე ის ამას იქით, ესეთ ის არის, ვისაც ბავშვები ყავს, იმასაც უთხარით რა. შეიძლება ბიძაშვილი ყავთ, ძმიშვილი ყავთ, თქვენ თვითონ ბავშვი არა ყავთ, ან თქვენ თვითონ ბავშვი ხართ, ვინც უყურებს და აიღეთ და დარეგისტრირეთ და მშვენიერი მომსახურეობა. თან მართლა ძალიან იაფია და მართლა ძალიან მაგარია. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეოზე.